გამარჯობათ მეგობრებო, მე დღეს ვიღებ ვიდეოს ჩემ მეგობართან ერთად. ეს არის ვანიკო. წავიდით. ეხლა ჩვენ გავიქცევით და გადავიღებთ ვიდეოს, გავძარცვავთ რაღაცებს. ანუ მეგობრებო, წერა არ შეგვიძლია რა, ხო და როცა ვლაპარაკობდით და გადავიღებთ ვიდეო, ანუ რა ქნა იცით მეგობრებო? ანუ არის მოდა რა ხმა როცა ვლაპარაკობდით რა. ხო და მაგის გამო წავშალეთ ის ვიდეო და გადავიღეთ ახალი რა. რა შვება ეს? აუ, ეს რას აკეთებს? აუ, ხალხო ეს რას აკეთებს? ანუ მეგობრებო, ახალი დაწყებული აქვს რა თამაში, ხო და? ალბათ მაგის გამო, კარგით რესპაუნს გავაკეთებ მეგობრებო, ერთი წუთით. აუ, ეს ეხლა მოვიდა, კაი, ვანო. გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვიღებ ჩემ მეგობართან ერთად ვიდეოს, ხო და როგორც შეგპირდით, ჩემ მეგობართან ერთად გადავიღებდი რა ვიდეოს. ხო და ეხლა გვექნება ძარცვები, ხო და გამოვისხდა. ჩემი მეგობარს ქვია ვანო, მე ვარ საბა. მოკლედ მეგობრებო, ერთი შემოთავაზება მაქვს თქვენთან. მოკლედ თუ ამ ვიდეოს ექნება კარგი 3 ლაიქი, მაშინ ვანოს ჩაურიცხავ 120 რობუქს. და გავაბედნიერებ ჩვენი მეგობარი ვანო. ვანომ ეხა არ იცის, რომ მე ამას ვაპირებ ვანოსთვის. ხო და გთხოვთ ყველამ 3 ლაიქი გავაკეთოთ, რომ ვანოს ვაჩუქოთ რობუქსები. რადგან მინდა რომ გავაბედნიერო ჩემი საუკეთესო მეგობარი. ხო და ამაში თუ თქვენ დაეხმარებით ჩემს მეგობარს, ძალიან გამიხარდება. ეხა მივალთ მუზეუმთან. აუ, ამ მანქანამ ტვინი წაიღო. მივალთ მუზეუმთან და გადავიღებთ როგორ ძარცვავთ რაღაცებს, ხო და მოკლედ მეგობრებო, წინა ვიდეოს აქტივი ქონდა, ანუ ნახვა ქონდა ნახვები. ანუ ბევრი არ ქონდა, მაგრამ ანუ ახალი დაწყებისთვის ქონდა ნახვები რა. ხო და ჩემ მეგობარს ახლა ვერ ველაპარაკები, რადგან როცა ვლაპარაკობდით, ხო, ანუ მაგ დროს გადავიღებ ვიდეო. ანუ იცით რა ქნა მეგობრებო, ანუ ხმა არ ისმოდა რა. ხო და ვერ გადავიღეთ რა ის კარგი ვიდეო, ხო და. ეხა აქ შევალთ და მოდი ვანო, მოდი. კიდევ ვითამაშებთ სხვა თამაშებს, უკვე ჯეიმბრეაქს აღარ ვითამაშებთ რა, რადგან სხვა თამაშებიც გავტესტოთ, იქნება დამიწერეთ მაგალითად ეხლა კომენტარებში თქვენ რო იყოთ ჩემ ადგილას, რას ითამაშებდით, რომ კარგი კონტენტი იყოს რა. რო იყოთ ჩემ ადგილას, რას ითამაშებდით, რომ თქვენად რა მოეწონებოდა მაყურებელს, ანუ თქვენ მაყურებელს რა თამაში მოეწონებოდა თქვენი აზრით. თქვენი გადაღებული. მეგობრებო, ანუ ჩემი მეგობარი ცოტა კარგად ვერ თამაშობს რა და გთხოვთ რომ დაცინებთ რა თამაშის გამო. რადგან ცოტა კარგად ვერ თამაშობს. აი ხა გავალ და კიდევ გავძარცვავთ რაღაც. ჩემი მეგობარი ხა ძალიან მეხმარება მე ამ ვიდეოს გადაღებაში. რადგან ანუ მარტო ერთი ადამიანი რო თამაშობს, ანუ თითქმის მოსაწყენია რა. წამოვანო. მოიცა ვანო. ნუ წამოვანო. ვანო. ოჯახ. აუ ამან რა მანქანა გააჩინა, გადმო რა. აუ, ჩამომაგდო. ჩაჯე მანო, ჩაჯე, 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 ჩაჯე. ჩაჯდა. რა ქნა ძმამ? ბექი დააგდო? რაღაც დააგდო. კარგი, არა უშავს, წავიდეთ მაინც ჩვენ, მე ჩავაბარებ ფულს. ხო და მოკლედ მეგობრებო, ისიც ხო უნდა იქნება, რომ ჩემ მეგობარზე, ანუ ცუდი კომენტარი არ იყოს რა, რადგან ახალი დაწყებული აქვს თამაში და ცოტათი თან ინტერნეტიც უჭედავს რა. ხო და გთხოვთ და გეხვერწებით, რომ ვიდეო დაალაიქოთ. მარჯვენა მეგობრებო, წეხან ვეღარ მოვასწარი რაღაც ვიდეოს გადაღება, რადგან გამიჭედა ინტერნეტმა და აი ჩემ მეგობარზეც გაუჭედა. აი ეხლა გაიხსნა. ხო და ეხლა რა ვიცი, წავალ სადმე, რა ვიცი, რა სად წავიდეთ. მოიცა მანქანას დავატუნინგებ და დაველოდებით რამეს გაღებას რა. წეხან ინტერნეტმა გამიჭედა და ეხლა აი მოვსქენი რა. ფული მოკლედ აი 15,000 მაქვს. დავხარჯე ყველაფერი. ხო და მოკლედ მეგობრებო, რაც გითხარით, რომ ვანოს ვაჩუქებდი 120 რობუქს, ანუ გთხოვთ, რომ ანუ ძალიან მინდა რომ ჩემი მეგობარი გავაბედნიერო რა. ხო და ნუ თუ თქვენ არ დააკეთებთ ლაიქებს, მაინც მივცემ, რადგან მინდა რომ რობუქსები იყიდოს, მეც მინდა რომ გავაბედნიერო ჩემი მეგობარი და დიდი თხოვნა იქნება, რომ ვაიმე, რომ გთხოვთ რომ დაალაიქოთ რა. გავაბედნიეროთ ჩემი მეგობარი. ხო და მოკლედ მეგობრებო, წინა ვიდეოსთვის ძალიან დიდი მადლობა ნახვებისთვის. ანუ ბევრი ნახვა არ ქონდა, მაგრამ მაინც კარგი იყო, ხო და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა იმ 4 მნახველს მაინც. ხო და ანუ უკვე ერთი ძარცვა გავაკეთეთ. ჩემ მეგობარსაც გამოუვიდა ძარცვა. და დაგემშვიდობებით ეხლა უკვე. დაგემშვიდობებით. და ხვალ ზეგ გადავიღებთ სხვა თამაშს Roblox-ში. ძალიან დიდი მადლობა რომ იყურებდით და გთხოვთ არ დაგავიწყდეთ ლაიქი და არხის გამოწერა. თქვენთვის ერთი უბრალოდ წკაპია, ჩემთვის დიდი მოტივაცია არის რომ კიდევ გადავიღო ვიდეო. ნახვამდის და ძალიან დიდი მადლობა წინასწარ.